არიან თან? სადაც არიან. მოხარული ვართ, რომ ვიმყოფებით ჩინეთში, მონაწილეობთ ITB China's ფარგლებში გამოფენაში. საქართველო პარტნიორი ქვეყანაა მიმდინარე წლის გამოფენის და ჩვენ წარმოვადგენთ საქართველოს კულტურას, ტრადიციებს, ვთავაზობთ ჩინელ მოგზაურებს ძალიან საინტერესო გამოცდილებას საქართველოში მოგზაურობისას. ჩინელ მოგზაურებს საქართველოში მოგზაურობა შეუძლიათ ვიზის გარეშე. ჩინეთიდან პირდაპირი რეისები სრულდება თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. ჩვენი მიზანია, რომ ის მეგობრული პარტნიორული ურთიერთობები, რაც ჩინეთს და საქართველოს აქვს, კიდევ უფრო გაღრმავდეს და ძალიან ბევრი ვიზიტორი ეწვიოს საქართველოს იმ მდიდარი ტრადიციების, კულტურის და ტურისტული პროდუქტების აღმოსაჩენად, რომელიც საქართველოს ძალიან ბევრი აქვს.